საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5-35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2535 ტირერს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 145,299 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 24,000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან დავის იღბლიან მფლობელებს და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2435-ეთ. აბა 3 2 და 1. წარმატებები ყველას, ნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი, თუმცა ზუსტად ვიცი რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და ახლა კი ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ. და ეს არის 17, ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მეორე ბურთიც გზაშია და ეს არის 31. 17 და 31, ორი ბურთი უკვე ცნობილია. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის საკმაოდ იღბლიანი ციფრი 7. 17, 31 და 7. ვნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. მეოთხე ბურთიც გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 23. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ. 17, 31, 7 და 23. მეხუთე ბურთის მოლოდინში ვარ. ბოლო ბურთიც გზაშია და ეს არის 11. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 17, შემდეგ 31, 7, 23 და 11. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2435 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლოტარეია თამაშობს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება, რა თქმა უნდა, ჩვენთან 535 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 145,000 ლარზე მეტს და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიანი ლოტო 642-ში, სადაც თამაშდება 2 მილიონ ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g, ამ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 637-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ორი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 142 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.